ასოთის ფასების რეგულირების შესახებ კანონ პროექტის დრაფტი მზადა პრემიერის მიერ თებერვალში გაცემული დავალება, როგორც ჩანს, ორ თვეში უკვე შესრულებულია. პირველად ვერსიით განსაზღვრული დეტალები უკვე ცნობილია კონკურენციის სააგენტოს, დისტრიბუტორებისა და საცალო ვაჭრობის სექტორისთვის. რა იცვლება მიმწოდებლებისთვის, ქსელური მარკეტებისა და თავად მომხმარებლებისთვის? ექნება თუ არა ცვლილებების ხელშესახები გავლენა ფასების შემცირებაზე? ანუ კი ჯოხაძე გვერდდება ამ მიმართულებით გაკეთებული შეფასებებით, ანუ გაგისმით. ნინა, როგორც ცნობილია, სურსათის ფასების რეგულირების მიზნით ეკონომიკის სამინისტრო კანონ პროექტს ამზადებს. შესაბამის დავალება უწყება პრემიერ-მინისტრისგან მიმდინარე წლის თებერვალში მიიღო. დაანონსდა, რომ კანონ პროექტის სამართლიანი ვაჭრობის შესახებ ევროდირექტივის შესაბამისად მომზადდებოდა. კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი ლექვინაძე დღეს აცხადებს, რომ კანონ პროექტის დრაფტი მზადარეს და განხილვა უახლოეს მომავალში დაიწყება. მისი თქმით, ამ კანონ პროექტით მხარეებს შორის წარმოქმნილი ხელის შემშლელი ხარჯების განეიტრალება მოხდება. მათ შორის კანონ პროექტი დაადგენს ვადას, რომლის ფარგლებშიც რიტეილერი ვალდებული იქნება მიმწოდებელს პროდუქციის თანხა გადაუხადოს. ის ეფუძნება ევროდირექტივას, რომელიც უკვე დიდი ხანია ევროკავშირის ძალიან ბევრ ქვეყანაში მოქმედებს და ის ეხება სწორედ ასეთი რიტეილ ქსელებსა და ზოგ შემთხვევაში ადგილობრივი წარმოებების ან ძირითადი პროდუქტების მიწოდებისას წარმოქმნილი საკითხების დარეგულირებას. ეს არის მარკეტინგული ხარჯები, ეს არის მაგალითად თანხის დაგვიანებაზე გარკვეული საკითხები. ერთ-ერთი მთავარი რაც არის აქ არის გადახდის ვადა, ვადის ის ზედაზღვარი, რომელშიც უნდა მოხდეს სურსათ მიწოდებული სურსათ ანაზღაურება. არის კიდევ საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მალფუჭებად პროდუქციაზეც უფრო მოქნელი იყოს გადახდის ვადები, იმიტომ რომ კრაბრუნვადი არის და ასე შემდგომ. როგორც ცნობილია, კანონ პროექტის პირველი ვერსია უკვე გადაგზავნილია მხარეებთან, უფრო მეტიც, მხარეებმა კანონ პროექტში ასახულ კონკრეტულ პუნქტებთან მიმართებით შენიშვნების შესაბამის უწყებას უკვე მიაწოდეს. დისტრიბუტორთა ასოციაციის გენერალური მდივანი ლაშა რიჟამაძე აცხადებს, რომ პირველად ვერსიაში გარდა გადახდის ვადებისა ასევე იკვეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი. მისი თქმით, დღეს ხშირია შემთხვევები, როცა რიტეილ სექტორის წარმომადგენლები ხელშეკრულებით მიმწოდებლებს ავალდებულებენ, რომ სხვა ქსელებთან მათზე დაბალი ფასით არ ითანამშრომლონ. რიჟამაძე ამბობს, რომ კანონ პროექტით აღნიშნული შემთხვევების, რომელიც კონკურენციის კანონმდებლობასთან ისე არ მოტვის თანხმოდრაში, თავიდან აცილების მიზნით შესაბამისი ჩანაწერი გაჩნდება. სამწუხაროდ არის რიქს რიტეილს ხელშეკრულებაში ჩვენ ხვდება ჩანაწერი, სადაც მითითებული არის, რომ მიმწოდებელს, ადგილობრივ წარმოებელს არ აქვს უფლება მასზე დაბალ ფასად მიაწოდოს სხვა ნებისმიერ ქსელს თუ მარკეტს. მიუხედავად იმისა, რომ კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონში კანონი დღესაც ითვალისწინებს ფასთან დაკავშირებით რიგ შეთანხმების აკრძალვას, ნებისმიერ შეთანხმების აკრძალვას, უფრო მკაფიოდ იმისთვის, რომ არ მოხდეს ინტერპრეტირება, გაიწეროს, რომ რიტეილ სექტორმა თავის ხელშეკრულებებში მიმწოდებელთან არ აღნიშნოს, რომ მისი ფასი უნდა იყოს ყველაზე მინიმუმი. აი ესეთ კლავით ცენტრი კი ამბობენ, რომ მათთვის ბუნდოვანია ის, თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ევროკავშირის დირექტივას, რომლის საფუძველზეც ეკონომიკის სამინისტრო ახალ კანონ პროექტს ამზადებს, უშუალოდ ფასებზე. კლავით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი სალომე გელაშვილის თქმით, ევროდირექტივა მხარეებს შორის ურთიერთობებს არეგულირებს. როგორც ის ამბობს, მთავრობის მიზანი, რომელიც ბაზარზე ფასების დარეგულირებას გულისხმობს, გამართლებული არ არის. გელაშვილი ამბობს, რომ ფასების რეგულირების ნაცვლად სახელმწიფო ქვეყნის მოწყვლადი ფერისთვის სხვა მექანიზმები უნდა გამოიყენოს. მნიშვნელოვანია ესეთი მექანიზმების შემუშავება, რომელიც დაეხმარება აი ამ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, რომ გაუმკლავდეს ფასების ზრდას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ინდექსირება, ანუ მათი შემოსავლების ზრდა ინფლაციის პარალელურად, ან რაიმე სხვა მეთოდი ისეთი, რომელიც ზიანს არ მიაყენებს კერძო სექტორს, რომელიც თვითონ წარმოადგენს დასაქმების წყაროს, ასევე გადასახადებს იხდის ბიუჯეტში, საიდანაც შემდგომში ფინანსდება ჯანდაცვა, განათლება, სოციალური უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორს არ მივაყენო ზარალი, თუმცა უზრუნველყოთ სამართლიანი კონკურენციის პრინციპი. არა მხოლოდ რიტეილერებსა და დისტრიბუტორებს შორის, არამედ ჯაჭვის სხვა მონაწილეებს შორისაც, ისეთებს შორის, როგორცაა მაგალითად ფერმერი. ფასების რეგულირების მიზნით შესაბამის დავალება ირაკლი ღარიბაშვილმა მიმდინარე წლის 20 თებერვალს გასცა. მაშინვე შეიქმნა სამუშაო ჯგუფიც, რომელშიც ეკონომიკური ბლოკის სამინისტროები, ასევე კონკურენციის სააგენტო და სექტორის წარმომადგენლები შედიან. როგორც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი დღეს აცხადებს, კანონ პროექტის განხილვა უახლოეს მომავალში დაიწყება. მადლობა ანუკა, სურსათის ფასებზე რეგულირების შესახებ კანონ პროექტის დეტალები ანუკა ჯოხაძემ გაგოცნა.